საკანონმდებლო ორგანოში შერჩევის კიდევ ერთი პროცესი მიმდინარეობს კონსენსუსის გარეშე. Არადა აქაც 90 ხმა არის საჭირო, ისევე როგორც ომბუდსმენის არჩევის შემთხვევაში. Პარლამენტს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრები ყავს შესარჩევი, მაგრამ თანხმობა პოლიტიკურ ძალებს შორის არ არსებობს. Საქმე სასამართლო კლანშია, რომლის შესახებ ინფორმაციის მოსმენა განხილვებზე მართველი გუნდის წარმომადგენლებს აშკარად აღიზიანებთ. Დღეს 8-ვე კანდიდატმა აღნიშნა, რომ სასამართლოს მიმართ ნდობა ქვეყანაში არ არსებობს. Მოგიწოდებთ, რომ შეურაცხყოფების გარეშე განაგზოთ თქვენი რა თქმა უნდა, როდესაც მედროვეს ეძახი ადამიანს, ეს არის შეურაცხყოფა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების კანდიდატების მოსმენისას ანდრი ოხანაშვილისთვის მიუღებელი სასამართლოს კრიტიკა აღმოჩნდა. გასაუბრებაზე მისულმა კახაციქარიშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ სასამართლოში გავლენის ჯგუფები არსებობენ და ოცნების პოლიტიკურად მოტივირებული საქმეებიც გაიხსენა. ოპორტუნისტი, მედროვე და შემსრულებელი და დამკვეთის მიმღები მოსამართლეები იმყოფებიან მაღალ ინსტანციებში. ჩვეულებრივ საქმეებზე მართლმსაჯულება ხორციელდება ჯეროვნად დამოუკიდებლად დამოუკიდებელი მოსამართლეების მიერ. Მაგრამ სადაც კი არსებობს კორუფციული ინტერესი, პოლიტიკური ინტერესი, კლანური ინტერესი, აი აქ ხდება მართლმსაჯულებაში ჩარევა. ხაზარაძე ჯაფარიძის საქმეზე, რომელიც შეწყვიტა პროკურატურამ 2019 წელს, დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. რატო? იმიტომ რომ პოლიტიკური შეკვეთა იყო ასეთი. სასამართლოს დამოუკიდებლობა და მასში გავლენის ჯგუფების არსებობა ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო, რომლის შესახებ საკუთარი პოზიცია დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების კანდიდატებმა დააფიქსირეს. წარმოდგენილი 8 აპლიკანტიდან თითქმის ყველა აღნიშნავდა, რომ სასამართლოს ხალხი არ ენდობა. სულხან სალაძემ დაუფარავად თქვა, რომ გავლენის ერთ-ერთი მთავარი ჯგუფი, რომელსაც ჭარბი ძალაუფლება აქვს, სწორედ იუსტიციის უმაღლესი საბჭოა. ზოგადად სასამართლო სისტემის მთავარი დაბრკოლება მგონია, რომ დღეს ყველაფერი კონცენტრირებულია საბჭოს დონეზე და ყველაფერი გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიიღება საბჭოს მიერ. მსგავსი ტიპის მოცემულობა ბუნებრივად აზიანებს პროცესს, რაც არ უნდა იყოს. Არასდროს არ ქონია სასამართლოს ნდობა. ზედმეტია, როდესაც თანამდებობის პირები სასამართლოებს იკავებენ თანამდებობის ასევე საბჭოში. ერთი და იგივე ადამიანები არიან თავმჯდომარეები, შემდეგ არიან იუსტიციის საბჭოს წევრები, შემდეგ იქიდან გადადიან კიდე სასამართლოში სხვა თანამდებობაზე. სასამართლო სისტემის კრიტიკა მიუღებელი აღმოჩნდა დეპუტატ გიორგი ამილახვარისთვისაც. კანდიდატები ამაში რა თქმა უნდა პრობლემას ვერ ხედავ. ტრიბუნას იყენებენ რაღაც თავის მოსაზრებები გააცრონ ალბათ ჩვენს და საზოგადოებასაც. თქვენ რას გააკეთებთ იქ? დეპუტატებმა ხდომაზე ყველა კანდიდატს კითხეს იმ პრინციპის შესახებ, რაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში როგორც მოსამართლე, ასევე არამოსამართლე წევრთა ხმების 2/3-ით გადაწყვეტილების მიღებას გულისხმობს. არასამთავრობო სექტორი და ოპოზიციური პარტიები თანხმდებიან, რომ ეს სვლილება უწყებაში ძალაუფლების დაბალანსებას უზრუნველყოფს. საპირისპირო მოსაზრება აქვს ქართულ ოცნებას. როგორ არის ეს გამართლებული? ორჯერ არანაკლებ ორჯერ 2/3-ით კონსტიტუცია როგორ შეიძლება უშვებდეს ამას? მე არ ვუყურებ ამ საკითხს, ესე რომ ეს გამოიწვევს დაპირისპირებას. პირიქით გონია, რომ ეს გამოიწვევს იმას, რომ მოსამართლე და არამოსამართლე წევრები დაიწყონ კონსულტაციას და დაიწყონ მოლაპარაკებას. დეპუტატების კითხვები შეეხებოდა რუსთავი ორის საქმეს. 2021 წლის დეკემბერში სასამართლოების საერთო კანონში შემავალ ცვლილებებსა და ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. ხდომაზე მართველი გუნდის მხრიდან გაჟღერდა პოლიტიკური შინაარსის შეკითხვებიც. სამი ყველაზე პოზიტიური გადაწყვეტილება, რომ დაასახელო, თუნდაც მართველი გუნდის მიერ მიღებული, არ არის საოცრებელი, მხოლოდ საკანონმდებლო ჩარჩოთი და კანონშემოქმედებითი პროცესით შემოიფარგლოთ. სახალხო დამცველის კანდიდატების მსგავსად უმრავლესობის დეპუტატებმა გასაუბრების მონაწილეებს სოციალურ ქსელში საკუთარი პოსტებით შეახსენეს. არც თუ ისე ხშირად გვაქვს კარგი სასამართლო შემოადგენლობა და კარგი პროკურორების შემთხვევა. ანუ პრაქტიკულად თქვენი პოზიცია არის დაფიქსირებული უმრავლესი სასამართლო შემოადგენლობა არ მოგწონთ უმრავლესი მოსამართლეებისა და ნუ პროკურორებისა. შეფასება გაქვთ ესეთი გაკეთებული პრემიერ-მინისტრის ანგარიშის გამოსვლის დროს სოციალურ ქსელში 22 ივნისს, რომ პარლამენტი და მთავრობა როგორც ინსტიტუცია აქ არაფერ შუაშია. საქმე გვაქვს პირადი დამოკიდებულებების გამოვლენასთან ამ ინსტიტუციების გამოყენებით. ევროკომისიის რეკომენდაციის დასკვნის პირველი ნაწილი უკვე უპერსპექტიულოა. მეც გამიკეთებია განცხადება როგორც პირადად გიორგის ამ შემთხვევაში ადვოკატის მანტიის ბრალებში მანტიის ქვეშ და ანუ გამიკრიტიკებია საკუთარი თავი რომ ეს არ იყო ადვოკატის სიტყვა, ეს იყო ჩემი სიტყვა, რომელიც მე უბრალოდ რა მომწონს და რა არ მომწონს. საკანონმდებლო ორგანოში გასაუბრებას დღეს პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად არასამთავრობო სექტორიც ესწრებოდა. ძელდება საბჭოს კანდიდატებთან გასაუბრებები, მათ შორის კანდიდატებს შორის არიან ადამიანები, ვინც წარდგენილი
არიან კოალიციის მხარდაჭერით და მოკდებელ და გამჭვირვალე მართლმადიდებლის კოალიციის მხარდაჭერით. ჩვენი მოლოდინი ამ პროცესების მიმართ არის ის, რომ პოლიტიკური ძალები, საპარლამენტო უმრავლესობა და ოპოზიციაც შეძლებენ კონსენსუსს საბჭოს კანდიდატებთან დაკავშირებით. ის გარემოება, რომ ამ დრომდე პარლამენტმა ვერ შეძლო ამ საკითხზე გადაწყვეტილების მიღება, აჩვენებს ერთის მხრივ საკითხის სირთულესაც და მეორის მხრივ იმასაც, რომ მართველი გუნდი სამწუხაროდ ძალიან ერიდება საბჭოში კრიტიკული აზრის არსებობას და იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრების კანდიდატებთან გასაუბრება დღეს დასრულდა. სავარაუდოდ ამავე კვირაში გაიმართება პოლიტიკური კონსულტაციები და კანდიდატების კენჭისყრაც. იმისთვის, რომ საკანონმდებლო ორგანომ საბჭოს ხუთი არამოსამართლე წევრი აირჩიოს, მაღალი კონსენსუსი 90 ხმაა საჭირო.